Parizis tragedii şemdeg migrației crizei Europași usaptxoebi saketxebze debatebshi gadaizarda Evropis kveqnebis natsili ltolit amirebaze uarsats khadebs unda sheizghodos to ara Evropis shigni tavisupali gadaadgileba da saqiroa to ara saimigratsio politikis gamkatsreba saketxi 13 noyembris shemdeg gaaktualurda Parizshi ganxortsielebuli tavdatsxmebi da saimigratsio politika nakhet reportashi Parizis tragedia Evropiși de საზღვრებზე თავისუფალი გადაადგილების საკითხის გადახედვის საჭიროება დააყენა. საზღვრების ჩაკეტვის მომხრეთა არგუმენტებს აძლიერებს ის ფაქტი, რომ პარიზის თავდასხმაში მონაწილე ერთ-ერთი ტერორისტი საფრანგეთში საბერძნეთიდან სირიის მოქალაქის პასპორტით ჩავიდა. Ერთი საკითხია საზღვრების უკეთესი კონტროლი. ფაქტია, რომ ალ-მუჰამედმა ცენტრალური ევროპის 4 ქვეყნის საზღვარი გადაკვეთა ისე, რომ არც ერთგან დარეგისტრირებულა. თუმცა სხვა საკითხია საზღვრების დაკეტვა და მავთულ ხლართების კედლების აგება. 13 ნოემბრის თავდასხმების შემდეგ პოლონეთის ახალმა მთავრობამ მიგრანტების მიღებაზე უარი განაცხადა. მანამდე ვარშავა თანახმა იყო მიგრანტების გადანაწილების პროგრამის ფარგლებში 6500 ლტოლვილი მიეღო. Ჩვენ მივიღებდით ლტოლვილებს, თუკი უსაფრთხოების გარანტიები გვექნებოდა. ლტოლვილების მიღება არ მიღების საკითხი ბოლო დღეებში მწვავე დებატების მიზეზი გახდა ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. 26 შტატის გუბერნატორმა სირიელი ლტოლვილების მიღებაზე უარი განაცხადა. თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტში აცხადებენ, რომ ქვეყნის გადაწყვეტილება მიიღოს 10000 სირიელი უცვლელი რჩება. Ჩვენ კვლავ მტკიცედ ვუჭერთ მხარს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას 2016 წელს დაასახლოს სულ მცირე 10000 სირიელი ლტოლვილი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ერთი სირიელი ლტოლვილის მიღებითაც კი ჩვენ ვთამაშობთ იგივე სარისკო თამაშს, რასაც ევროპა. როგორც ტეხასის შტატის გუბერნატორი, მე ვერ დაუშვებ, რომ ტეხასელები საფრთხის წინაშე დავაყენო. დასავლელ ლიდერებს ტერორიზმისა და მიგრაციის პრობლემების განსხვავებისკენ მოუწოდებს თურქეთის პრეზიდენტი რეჯიპ ტაიპ ერდოღანი. თავად თურქეთმა კონფლიქტის დაწყებიდან დღემდე მილიონზე მეტი სირიელი შეიფარა. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ერთად, რათა განვასხვაოთ მიგრაციის პრობლემები და ტერორიზმი. ჩვენ ეს ორი ცნება ერთმანეთში არ უნდა აურიოთ. უნდა ვიყოთ სოლიდარულები, რათა გაუმკლავდეთ ჰუმანიტარულ კრიზისს. პარიზის ტრაგედიის გამო მიგრანტებისთვის თავშესაფრის მიღებაზე უარის თქმას მიუღებლად მიიჩნევს გაეროს ლტოლვილთა სააგენტოც. ლტოლვილების მიმართ უნდა განვიცდიდეთ თანაგზნობას და სოლიდარობას. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც თავად გაურბიან ისლამურ სახელმწიფოს. სანამ ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში მიგრანტების მიღების საკითხს განიხილავენ, საბერძნეთის ლესბოსის კუნძულს იძულებით გადაადგილებულ პირთა მორიგი ნავი მიადგა.